BMG. ჩვენ კიდევ ერთ თემას უნდა ვიხედოთ ახლა, რომელიც ძალიან საინტერესოა. გავაგრძელოთ თემა, რომელიც გასუკვირაში ამ სტუდიაში დაიწყო, თუმცა არც თქვა ამ სტუდიაში დაწყებულა. ეკონომიკის მინისტრის განცხადებს, მათ შორის საქმე ინტერნეტის პირდაპირ ეთერში გაკეთებულს, ძალიან ბევრი კითხვა და ჩაკითხვა მოჰყვა პირდაპირ ეთერის პარალელურად. ჩვენ რა თქმა უნდა მოპასუხეები არ ვართ და ვერც ვიქნებით, თუმცა კონკრეტულად რამდენიმე მიმართულებით დღეს საუბრის გაგრძელებას სტუმართან ერთად ვაპირებთ. დარიელ ზივზივაძე, კარჩის დამფუძნებელი, შემოგვიერთდა საქმე ინტერნეტის სტუდიაში. მოგესალმებით. აღნიშნა, რომ თქვენს პოსტს გავეცანი სოციალურ ქსელში, რომელიც ერთგვარად გამოხმაურება იყო იმ რამდენიმე კომენტარზე, რომელიც აქ ეკონომიკის მინისტრისგან მოვისმინეთ. ერთ-ერთი და სხვათაშორის თქვენ არ იყავით ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ნიუსი, ესე ვთქვათ, ჩვენი ვებგვერდისათვის აღმოჩნდა ის დაანონსება, როცა ეკონომიკის მინისტრმა თქვა, რომ 2025 წლამდე რამდენიმე 1000 სამუშაო ადგილის შექმნას გეგმავენ. სანამ კონკრეტიკაზე გადავალთ, მოდი ტარიელისგან მოვისმინოთ მთავარ. კარჯის დამფუძნებელი, რომელიც ეპიცენტრია ქართული წარმოებისა და ფლობს ბევრ ინფორმაციას, რა გზავნილების მოსმენას მიიღებდა, რა მოლოდინი ჰქონდა თქვენ, მოკლედ რა დაუკვეთეთ და რა მიიღეთ? ჩვენ სხვათაშორის პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა გითხრა მოწვევისათვის და მაყურებელს მინდა მადლობა ასევე უთხრა, რომ ჩაეკითხა ამ ეკონომიკურ თემატიკას აშკარად. თუ გახსოვს გიორგი, 2016 წელს მე ყველა პოლიტიკური პარტიის წინასაარჩევნო ეკონომიკური პროგრამა მიმოვიხილე წერილობითი სახით და მათ შორის ყველაზე დიდი მიმოხილვა მიეძღვნა ოცნების პოლიტიკურ პროგრამას, ეკონომიკურ პროგრამას 20 გვერდი. და იქ იყო ესეთ რაღაცები, ხა მე ბუნებრივია ის მივიღე, როგორც ესე ვთქვათ, მოცემულობა მაშინ რას კვირდება და რას ხედავ დღეს, ხო, 2 წელი გავიდა. იმ დაპირებების მიხედვით, რაც მაგალითად უმშევრობის კუთხით იყო, ხო, მაშინ იყო დაპირება დაახლოებით 200,000 სამუშაო ადგილი ახალი. 2 წელი გავიდა თითქმის, ხო, ახლა ნახევარი მაინც ხონდა იყოს შესრულებული. მაშინ რაც იყო 12% უმშევრობა, ახლა გუშინ შევამოწმე 11%. ნახოთ, მაგრამ იცით რა, ჩვენ შევუკვეთეთ 200,000 სამუშაო ადგილი და მივიღეთ საარჩევნო ხმად 5 კილოგრამი კარტოფილის და ხახვის ღირებულების. აი ეს არ მოწმოს. ჯამში ესე შევაფასეთი დეტალებში, შეგვიძლია მივყვეთ თითოეულ პუნქტს, რაც ითქვა, რაც უნდა ვაღიარო, რომ ჩემთვის იყო მოულოდნელი, იმიტომ რომ მე აშკარად მეც ველი, მითუმეტეს როცა გაქვს 100%-იანი ხელისუფლება და შეგიძლია რეალურად. თუმცა როგორც ჩანს, ნება არ არის. ეკონომიკის მინისტრიდან გამომდინარე, იმ ხედვებიდან გამომდინარე, რომელზეც თქვენ ბრძანებთ, რომ იყო რეალურად სხვა მოლოდინი, ცოტა მეტი კონკრეტიკა რომ ვთქვათ, მოდი ერთ კიდევ ერთ თემაზე, რომელიც ასევე თქვენი ძლიერი მხარეა, ადგილობრივი წარმოების კუთხიდან გამომდინარე დანახული გზავნილები მაინტერესებს, როგორც 2016-ის გადმოსახედიდან, ასევე ბოლო ერთი კვირის განმავლობაში გიორგი ქობულიას მოსმენილი გზავნილები. კი ბატონო, ასე ნათელი და გასაგები რო იყოს ახლა ჩვენი მაყურებლისთვის. აი წარმოიდგინეთ საქართველოს ეკონომიკა, მე არ ვამბობ რა თქმა უნდა, რომ ყველა მიმართულებაში ცუდად არის საქმე. მე გამოვყონინდა ცალსახად, სად გვაქვს ჩემი აზრით ძალიან კარგად საქმე. ეს არის აწარმოების საქართველოში, რაც აქვს ამოცანა ამ სააგენტოს, ის უძღვება ნაბიჯ-ნაბიჯ და მე ეს მომწონს. არის სტარტაპების თემა, ინოვაციების სააგენტო, ეს რთული თემა, გრძელვადიანი, მაგრამ კარგად მიდის და მომწონს. და ღვინის თემა, რომელსაც მე ძალიან მიყვრის, თვითონ არ ტოარ ლაპარაკო ხელისუფლების წარმომადგენლები, იმიტომ რომ პრაქტიკულად ღვინის თემის ექსპორტმა კბილებით გაათრია მევენახეობის დარგი სოფლის მეურნეობისა. მაგრამ არის მიმართულებები, სადაც მოკრძალებული წილი აქვს სახელმწიფოს და არის ბევრი მიმართულება, სადაც ნულია ეფექტი. აი მოკრძალებული წილს ახლა ჩვენ ბატონი შავა ძალიან კარგად გვიხსნი და ტურიზმის ინდუსტრიის საკითხებს, ხო? ამ ინდუსტრიაში მე ერთადერთი, რასაც მაგალითად ხედავ, არის ის, რომ აი თავრობა არაკეთებს ბოდიში და სისულელეს. თავრობა აკეთებს, აი მიხყვება თითქოს და აკვირდება. აი რამე ღირებული და სერიოზული ინიციატივა, რომელიც აი რაღაც ვიტყოდი, რომ აი ისევე ეფექტურია, როგორც შეიძლება ითქვას, რომ ინერციულია თარია. სწორი შეფასებაა ნამდვილად. ინერციულია ზუსტად. ანუ აი როცა მე ვერ ხედავ რამე მნიშვნელოვან ნაბიჯს, მითუმეტეს როცა შეგიძლია, ეს არ მომწონს. აღარ ჩამოთვლი, სად ვერ ხედავ ვერანაირ სერიოზულ სხვას. ეხლა ავიღოთ საწარმოო სექტორი, უბრალოდ წარმოების სექტორი, ხო? ქართული ეკონომიკა გავს ლაფში გაჭედილ ვირს. ეგ როგორ არის? რაც ხდება, არის ან მივაწვეთ ვირს,
ან ლაგამით გავათრიოთ, ან სახრე გადაუჭიროთ, ან ნაკლები სახრე გადაუჭიროთ და ნაკლებად გავათრიოთ. ერთადერთი, რაც ამ ეკონომიკას დაძრავს და გაგვათრევს ჩვენ 5%-იანი მაქსიმუმ ეკონომიკური ზონიდან არის რეალურად ბალახი დავანახოთ ამ ბირს, რაც ძალიან კარგად ხდება ღვინის თემაში. დაგვირდით აქცენტი კეთება ექსპორტზე, ბაზრებზე და ყველაფერზე, რაც ცენტრში იყოლიებს მყიდველს. მყიდველი არის ათვის წერტილი. საქართველოში, საწარმოო სექტორში და აწარმოესთვისაც სხვათა შორის ათვის წერტილი არის წარმოება. აი ხო მაგალითად რამოდენიმე დღის წინ ღვინის უკაცრავად რძის წარმოებელი ახალი საწარმო გაიხსნა და მე რა თქმა უნდა მიხარია ეს რომ გაიხსნა, მაგრამ რაც მე ვნახე გაშუქებული ინფორმაცია, ახალციხეში გულისხმობთ, სამი არის დაგეგმილი, მე მგონი სტუმრობა იყო ერთში. მე პრინციპულად არ მომწონს ის, რომ მხოლოდ წარმოებაზე კეთება აქცენტი. ეხლა რა იქნებოდა უფრო ჭკვიანური გზა ჩემი აზრით? 4 მილიარდს ხარჯავს თავრობა სახელმწიფო შესყიდვებში და მეც კიდე. რა მოხდება, რომ დაანონსოს, რომ აი მოდი მაგალითად მე წელს ვიყიდი სიტყვაზე მილიონი ლარის ყოველ 300 მწარმოებლისგან. არ დაჭირდება ვირზე მიწოლა. თვითონ შეიქმნება ეს საწარმოები. ერთი წამით, სახელმწიფო მიიღდოს ყველი და ამის ნიადაგზე შეიქმნება საწარმოები? მაგას ვიძახი ზუსტად, ათმის წერტილი ამ კონკრეტულ შემთხვევაში. არა, არსებულიდან, არსებულებიდან. არის შესყიდვები, მაგალითად ჯარისთვის, მაგალითად სხვა სახელმწიფო სტრუქტურებს. რამაზე მოგამოგეთ, მე ვერ ვქნები მოპასუხე, მაგრამ არა მაინც, იმიტომ რომ სატენდერო პირობებს მიხედვით, სატენდერო პირობებზე, როცა ამ ქართულ წარმოებაზე იყო, მათი პასუხი ყოველ შემთხვევაში ასეთი არის, რომ აქვთ ევროპასთან აღებული ვალდებულებები და არ შეუძლო ტენდერი ამ ფორმით გამოაცხადონ. ვიცი რა ვალდებულებაც არის, მაგრამ მოდი დეტალებში არ წავიდეთ. მაგრამ მე იმას ვიძახი, რომ ის რაც დღეს ხდება, არის ტიპიური საბჭოთა მიდგომა, მოდი შევქმნათ ბევრი ფაბრიკა ქარხანა. არავის არ ჭირდება შენი ნაწარმი, ზუსტად ვიცი, დაწყებული კორეიდან, ამთოლებული ამერიკის ჩათვლით, შტატების ჩათვლით, მაგ კომუნიკაცია ექსპორტიორებთან, ქართული პროდუქცია არის ძალიან არაკონკურენტული. და იქნება ის საკვა გამოსასწორებელი, რომ კონკურენტუნარიანი პროდუქცია გქონდეს და უკეთესი პროდუქცია გქონდეს. სანამ შიდა ბაზარის დაბრუნება არ მოხდება რეალურად, ისე კი არა, რომ ბლა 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 სიტყვებით. ჩვენ შიდა ბაზარზე გვაქვს სული. შიდა ბაზარზე ხომ კარგი ხარისხის პროდუქტი უნდა ქონდეს. ვერასდროს ვერ შეიქმნება ეს კარგი ხარისხის პროდუქტი, თუ შიდა ბაზარზე ჩვენ სახელმწიფომაც და თითოეულმაც ჩვენმა მაყურებელმაც არ დავიწყეთ ქართული სყიდვა მასიურად. პატენტარია, ჩვენ ხო ვირჩევთ ისეთ პროდუქტს, რომელიც ჩვენთვის არის კარგი. თუ მომწოდებელმა, მათ შორის ქართულმა მომწოდებელმა მე არ შემომთავაზა კარგი ხარისხის პროდუქტი, მაშინ რა, ანუ პატრიოტი პურა პატრიოტიზმის მიმართულებით სადღე ბრძოლაზე ხო არ მივდივართ, ანუ თუ ერთი და იგივე ფასით მექნება კარგი და ნაკლებად კარგი პროდუქტი, რატომ ავირჩიე ნაკლებად? მასეც უნდა მოიქცეთ. მე აბსოლუტურად მომხრევა. არა, მე არ გეუბნებით, რომ თქვენ ცუდი არჩევთ. მე იმას ვიძახი, რომ ქართული პროდუქცია დახსნეს ვერ ხდება. წარმოებლიდან ჩემამდე, მყიდველამდე არის ორი ბოლი: დისტრიბუცია და ქსელი. მე ეკონომიკის მინისტრს პირდაპირ მინდა შევთავაზო, მოდი ერთად მივიდეთ, ქსელებში ვიყიდოთ ქართული ნაწარმია და ნაწარმი და იქ ქსელის ხელმძღვანელი პირი დავისვათ და ერთად ვისაუბროთ იმ კონკრეტულ პრობლემატიკაზე, რაც იმ კონკრეტულ ქსელში აქვს ქართულ ნაწარმს. დისტრიბუტორის თუ ჩართებობ, სად უკეთესი? მე მეტიც მინდა შევთავაზო ეკონომიკის მინისტრს პირდაპირ ეთერი და რომ მთელი ეკონომიკური გუნდი, მოდით, შევხვდეთ იმ წარმოებლებს, რომელსაც მართლა აქვს პრობლემა და ხშირად ხმასაც ვერ იღებენ. რატო? იმიტომ რომ გამომაძევებს მე ის ქსელი და რა ვქნა მე მეუბნები. აი რეალური სულა რა იქნება? ის კი არა, რომ საწარმოში მივიდეს. მოდი მივიდეთ ქსელში. იქ ნახოთ დახზე როგორ არის მიგდებული ქართული ნაწარმი. იქ ნახოთ ის პრობლემატიკა, იქ გავეცნოთ, სადაც რეალურად არის პრობლემატიკა. კარგით, ახლა ამ ნაწილსაც შევეცდები, რომ ის მეორე მხარე გავს. თქვენ ხომ იცით, რომ დიდ რიტეილერებში საკმაოდ სხვილი და მძლავრი მარკეტინგული საქმიანობა ხორციელდება იმისთვის, რომ იგივე პროდუქციის განთავსება ხდებოდეს. მესმის ქართული მწარმოებლების, რომელსაც არ აქვთ ამდენი შესაძლებლობა, რომ მარკეტინგზე ამდენი ფული დახარჯონ და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ხომ ბაზარია, სადაც ყველა ხარჯავს იმისათვის, რომ მიიღოს მეტი შემოსავალი. ანუ ბაზარი დარეგულირებს? მე მაგას არ გეუბნებით, ანუ ზოგადად შეგავეთ. მე ვეცადები მაგნატელსაც, მაგრამ ამაზე არ გელაპარაკებით. ყველას ხომ თავისი შრომა აქვს ჩადებული. ზუსტად. მაგიტომ მე მომხრევარ ისე, იცით? ქსელი არის ბიზნესი და იმან უნდა გააკეთოს ფული. დისტრიბუტორი არის ბიზნესი და იმან უნდა გააკეთოს ფული, მაგრამ წარმოებელი, რომელიც ფაქტიურად საფუძველში დგას ამ ყველაფრისა, ყველა ჯოხი მასზე ხდება. მე შემიძლია ამაზე ვისაუბრო უსასრულოდ, მაგრამ კონკრეტული რაც მინდა ვთხო აქე და მინისტრ ამას წერილობით დღესვე ჩამოვაყალიბებ და მივიტან სამინისტროში, რომ არა უბრალოდ შეხვედრა წარმოებებთან, მოდი მივიდეთ ქსელში
ნახოთ ქართული პროდუქცია რეალურად, ახლა რა გინდა საწარმოში ვიზიტი თუ პროდუქცია ვერც დავინახე ვიზუალურად, ახლა ყველი, ყველა ვიცით როგორია, მაგრამ იმ ბრენდის ყველი მე მაინტერესებს დახსე სადდებს, სად იყიდება, ვიზუალურად როგორ გამოიყურება, მინდა მივიდე და ვიყიდო. ზუსტად ეს მინდა დავინახო. მოდი ერთად მივიდეთ ქსელში, ნებისმიერში იქ ადგილზე ვისაუბროთ იმ კონკრეტულ პრობლემატიკაზე, რაც აქვს, იმიტომ რომ ზოგსელში არის ძალიან კარგი დამოკიდებულება, ზოგში დანახვა არ უნდა ქართულის. მაგრამ ეს ღიად. ამას არ აქვს თავისი მიზეზები? ამას აქვს თავისი მიზეზები, იმიტომ რომ ის დამფუძნებელი არ არის ქართული და შენი ქართული სულ არ აინტერესებს. მხოლოდ ეგ არის მიზეზი? ერთ-ერთი ეს არის. მაგრამ არის სხვა ბევრი მიზეზიც, რომელიც მე ახლა ისე არ გამიგოთ, რომ მხოლოდ წარმოებელი არის ერთ-ერთი. თუ არა აქამდე წარმოებლებსაც ბევრი ქარჯის ან პირადად თქვენ მიიღეთ თუ არა რაიმე ტიპის კონსულტაციებში და რეალ მონაწილეობა, ვთქვათ გიორგი ქობულიას ამინისტროების პერიოდში ჯერ კომუნიკაცია არ ყო. არა, მე მაქვს ყოველდღიური შეხება წარმოებლებთან, დისტრიბუტორებთან, ქსელებთანაც, მაგრამ სახელმწიფო სტრუქტურებთან იცით რა მომენტი, აი ნახსენები იყო კიდე, აი გადაწყვეტილების მიღების სირთულე და ეს ძალიან კი რა თქმა უნდა, ეს არის ფაქტი. იმიტომ რომ აზრი არ აქვს, ახლა ბოლოს როდეს ვიყავი აქ ეთერში ერთი წლის წინ, ხო, არ ვაქტიურობ რო აი ეთერში მოხდე, იმიტომ რომ აზრი არ აქვს, ბევრ ლაპარაკს, იმიტომ რომ ბლა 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 ლაპარაკია, მხოლოდ შედეგში, საქმეში არ გადადის. ხო, მაგრამ თქვენ არ იქნა გაგებული როგორ ვაპირებთ რომ მივაწოდოთ, ხო, მარტო წერილებით არ გამოდის, ამიტომ მე მგონი უფრო ცოტა უნდა ვიაქციო. მე გეტყვით, როგორ ვაპირებ ხმის მიწოდებას, როგორც იცით, კონკურენცია ყველაფრის წამალია, ახლა ჩვენთან არის არჩევნები და როგორც ჩანს უკვე დაიწყეს მოსმენა. არჩევნებიდან გამომდინარე? რა თქმა უნდა. სულ არჩევნები არ იქნება 28 არჩევნები არ იქნება, მაგრამ 2 წელიწადში კიდე ხო იქნება არჩევნები. შესაბამისად, მე მინდა თქვენს მაყურებელს, აი ხა თქვენ მოგმართოთ პირდაპირ, თქვენ ხმას აძლევთ, იცით რა, თქვენსავე კეთილ დღეობას და მე მოგიწოდებთ რომ დაფიქრდეთ. მე მომხრევარ კონკურენციის, აი იმიტომ რომ როცა პოლიტიკური ძალების კონკურენცია არის, ჩვენ ვიგებთ. და უფრო მეტად გვისმენენ ამ დროს. მე ჩემი ძლია თელისია ჩამოყალიბება არჩევნების მერე დარეალ იმ შემთხვევაში თუ თქვა სახელმწიფო კანდიდატმა გაიმარჯვა თემა მოგდება აღიღოთ უგნებავთ აი მაშინდელი არჩევნები იყო დემპინგის თემა ეხა ეს არ არის შეიძლება დიდი თემა ვიღაცისთვის მაგრამ რაღაც თემა ეს ხო არის იყო საუბრები რაღაცები დაპირებები ჩაიარა არჩევნებმა მოგვდა თემა იგივე 10% ახალისება სახელმწიფო შეხედვებში იყო ბევრი საუბარი შარშან ჩვენ ბიზნესი ფორუმი ქონდა და იქაც საუბარი ქონდა მაშინ მხარი დაგუჭირეთ დიდი მადლობა თქვენ ამისთვის მაგრამ ჩაი არ არჩევნებო მოგდა თემა ეხლა როგორც ჩანს ისე აღარ ჩაარს აი გუშინ ქუთაისში ვიყავი და მარშრუტკაში ვიჯექი და ჩემს უკან ორი მამისტოლა კაცი ლაპარაკობდა და თავარი ფრაზა რაც წამოვიღე დასკვნის სახით იყო ესეთი ეგენი მოგვატყუებენ ჩვენო და ვაი თქვენ პატრონს აი ეს იყო მთავარი რაც წამოვიღე იმ ხუთწუთიანი მოსმენელი საუბრიდან. ამით იმის თქვა მინდა რომ ჩვენ გვაქვს ძალიან კონკრეტული მე ვიცი როგორ უნდა მოგვარდეს ნაბიჯნავე ჩეს თემა. მე მაგალითად შეიძლება მართლა ვიღაცას აბსურდულად ეჩვენებოდეს 450,000 სამუშაო ადგილის ახლის შექმნა, მაგრამ იცით საქართველოსში უმშევარი ოფიციალურად რამდენი არ დღეს გადაამოწმე 276,000 მე მგონი. 450,000 ახალი სამუშაო ადგილის შექმნა ეს ნიშნავს რომ უკანასკნელი მაწანწალა ძაღლის კი დასაქმებული უნდა იყოს. აწარმოოს საქართველოს სტატისტიკიდან გამომდინარე, რასაც ეკონომიკის სამინისტრო ტირაჟირებას უკეთებს, 45,000 მეტი ადგილი არის შექმნილი თუ არ ვცდები, რომელსაც თქვენ გულისხმობ პროგრამას და არა დასაქმებ მას დადებითად ავასებთ. ანუ თქვენი ეს გზავნილი დღეს იქნება, ხვალ იქნება მიწოდებული საიმისოს დღეს. მე ერთს დავამატებ, რომ აწარმოებ საქართველოსში რაც არ უნდა კარგი საქმე აკეთოს, ხო? აუცილებელი არის სააგენტო იყიდე ქართული. ეს არის ის ერთ-ერთი უმთავრესი გზავნილი, რომელიც ჩვენ გინდა მივაწოდოთ, იმიტომ რომ შიდა ბაზარი, რომელიც 25 მილიარდ ლარიანია, იქ თუ წარმოებელი მყარად არ იქნა ის ექსპორტზე ვერ ირბენს ასე ვთქვა. დარეო, მადლობა. მე ერთადერთს არ ვიზიარებ, რომ მისი ხმა უნდა ისმოდეს, მათ შორის დარეო ზვიზიოძისაც, კარჯის დამფუძნებელი და ეს ეთერი სწორედ ამისთვის არის შექმნილი. ამისთვის შედგა ეს საუბარიც და მადლობა დარეო ზვიზიოძეს, რომ იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა თქვენ.